თუ გინდა დამიჭირე, თუ გინდა გამიშვი, თუ გინდა დამიჭირე. მაგა, რა იყო თქვი? რა და? ჰა, ამოღერყე ბიჭო. სახლი უნდა დამალაგებინო. მე გაგისკდა ეგ თავი დაგაყარე მეხი მაგ კოსაზე. ხო დამეხმარები. რა პრობლემაა სახლის დალაგება ხო ჩემი მოწოდება არის. კარგად გამაპრიალებინე სახლი. აბა რას ვიზავთ ამას? აბა რა, მეგობრები რისთვისა ვართ. როგორ მიყვარს საფრაელო? კაი ხილის ყიდვა კი უყვარს გენაცვალე, დავხვეწე როგორც იქნა. უფ, რა მიყვარს კომფორტი და კაი ცხოვრება. თამაზ! კუთხეები კარგად გაწმინდე. გითხარი რა სტუმრებს ველოდები? წამოვწვა აფრიკული ბიზონივით, კი არ გაინძრევა. თამაზ, აქეთაც ბიჭო რამხელა მტვერი ყოფილა და რომ მორჩები, მანდ აქეთ გადმოდი. ხო ვერ გავედი რა ამ ტურს, ერთი კვირა ვთამაშობ. კიდე კარგი ეს მარგიო სტილოები და სალფეტკები ვიყიდე, თორე ამის იმედი კაცს არ უნდა ქონდეს. უფრო კარგად ამშრალებს. ადე გოგო დამეხმარე რა, სახლის დალაგების მაგივრად პირიქით მიჭუჭყიანებ აქაურობას, მანდარინები როგორ დაუყრია, ნახე რა. რა გინდა ხო გეხმარები? რას მეხმარები? გეუბნები სად რა არის? ყელი გამიშრა რაღაც და წვენი დამისხი რა. ხო ყინულები ჩამიყარე კარგად. მოინდომა წვენი ყინულებით. ბულდოგ ძაღლს გიგავს თავი, თან ამ ზამთარში ვის გაუგია წვენი ყინულებით? ო რა კარგად გააპრიალე თამაზ. ამ ლაპარაკში არ დამეწვავს ერთი კარტოფილი. მალე იქნება?